გამარჯობა, მე გიორგი ნადარაია ვარ, თქვენ კი დისტილერიას ხურთ. დისტილერია ეს არის YouTube არხი, სადაც მე მიმოვიხილავ სხვადასხვა ტიპის მაღლა სასმელებს, გაცნობთ მათ ისტორიას და ასე შემდეგ. თუ ჯერ არ გამოგწერია დისტილერიის YouTube არხი, გთხოვთ რომ დააჭეროთ გამოწერის თითოეულ და ასევე ღილაკის ვერად არსებული ზარის ნიშანიც მონიშნეთ იმის, რომ შემდეგში უკვე დროულად მიიღოთ შეტყობინებები ახალი ვიდეოების შესახებ. გარდა ამისა, არ დაგავიწყდეთ Facebook გვერდის დალაიქება, ასევე გამოყოლით Instagram-ს და შემოგვერთით დისტილერიის Facebook ჯგუფში დისტილერიის მეგობრები. დღეს გვექნება ოდნავ განსხვავებული ვიდეო, ეს არის unbox ვიდეო და დღეს უნდა გავხსნა ძალიან კარგი და საინტერესო ყუთი. ესეთი საინტერესო ყუთი მივიღებ და დღეს უნდა გავხსნათ თქვენს წინაშე და განვიხილოთ ერთად როგორ მოვიცეთ. მოკლედ ეს არის დენიელსის სასაჩუქრე ყუთი, რომელშიც დევს 3 ტიპის დენიელსი, დენიელსი ნომერი 7, ანუ სტანდარტული დენიელსი, რომელიც ყველა ვიცნობთ, რომელზეც სხვათა შორის ახლა ფაზდაკლებები დაიწყო და მთლიანად ქსელში ალგორითმის ქსელში და სხვა დიდ მაღაზიებშიც არის ფაზდაკლებები, შეგიძლიათ შეიძინოთ, თუ გაინტერესებთ და ჯერ გაგისინჯავთ. შემდეგი არის gentleman jack-ი, რომელიც ასევე საინტერესო არის და single barrel-ი, რომელიც ჯერ მე არ გამისინჯავს და საინტერესო არის, როგორი არის. დიდი სიამოვნებით გავსინჯავ, გავხსნათ ყუთი. და ვნახოთ თითოეული ბოთლი. სტანდარტული დენიელსი. ამის ოდნავ განსხვავებული ვერსია უკვე განვიხილე ჩემს YouTube არხზე, შეგიძლიათ უყუროთ. ეს არის gentleman jack-ი და შემდეგი არის მოკლედ ამ სამის განხილვას ვაპირებ და თქვენი აზრი მაინტერესებს, როგორ განვიხილო სამივე ერთად, ერთმანეთს შევადაროთ თუ ცალ-ცალკე ჩავწერო, ამაზე საინტერესო იქნება თქვენი კომენტარები დაწერეთ ვიდეოს ქვეშ. ამ ვიდეოს ფარგლებში მოკლედ ესეთ კითხვას გისვამთ. გიყვართ თუ არა ჯეკ დენიელსი, თუ გიყვართ დაწერეთ რატო გიყვართ, თუ გძულთ და ვერ იტანთ, ეგეც დაწერეთ რატო გძულთ და ვერ იტანთ ამ ვისკის, იმიტომ რომ როგორც წესი სოფლიო გაყოფილია ხოლმე ორად ამ ვისკის ირგვლივ, ერთს უყვარს, მეორეს არ უყვარს და საინტერესო არის თქვენი ვერსიები დაწერეთ. ეს ვისკის თუ გაგისინჯავთ, ძალიან მაინტერესებს თქვენი აზრი, როგორი არის და რა მოულოდნელები უნდა გქონდეს და რა დაგავწეთ, როგორ განვიხილო სამივე ერთად თუ ცალ-ცალკე, ესეც დაწერეთ თუ რომელიმე ორი ერთმანეთს შევადარო, ესეც საინტერესო არის დაწერეთ კომენტარებში და სულ ეს არის ესეთ ძალიან კარგი და საინტერესო gift box-ი, რომელშიც 3 ვისკი არის განთავსებული, პრინციპში ესეთები იყიდებათ და შეგიძლიათ მიმართოთ თუ დაგაინტერესებთ, საკოლექციო ძალიან კარგი არის. ამ ყუთს შემდეგ აუცილებლად გამოვიყენებ, იმის რომ სულ რაღაც სასმელები შევინახო, ძალიან კარგი, ესეთი მითითარო არის, იმის რომ სადმე შემოდო. რაც შეეხება ვისკებს, თქვენი აზრი არ დაგავწეთ და დააფიქსიროთ, როგორ განვიხილო. ხო, რაც თავარი არ დაგავიწყდეთ დისტილერიის YouTube არხის გამოწერა, ასევე დალაიქეთ Facebook გვერდი, გამოყენეთ Instagram-ზე და შემოგვერთით დისტილერიის მეგობრებში. დღესაც სულ ეს არის, ეს მოკლე ვიდეო იყო unbox-ი, ესეთი საინტერესო ვისკების. დანარჩენი უკვე ვნახოთ შემდეგში, იმის მიხედვით თქვენას მოისურვებთ. აბა დროებით.